ბატონი ეცემა მომენტალურად მამაკაცებსაც ეცემა მამაკაცებსაც ძალიან უფრო მეტად ხშირად მამაკაცებს ხვდებით აფსეთ სიტუაციაში ვიდრე ქალბატონებს ამ დროს არსებობს რაღაც მეთოდები ეხა შესაძლებელია ეს არ იყოს უნივერსალური ჩვენ რადგანაც ვთქვით რომ თავის ტვინში ჟანგბადის მიწოდების და სისხლის მედინების დარღვევა არსებობს რაღაც ვარჯიში შესაძლებელია ესე ითქვას ანუ ტექნიკა რომლის დროსაც შესაძლებელია დაიხმაროს ადამიანმა თუ გრძნობს ამ წინას პრობლემები აქვს ხო მოდი გავაკეთოთ ახლა ჩვენ ეს არის ძირითადად ორი მარტივი ასე ვთქვათ მოძრაობა ჩემთან ერთად გააკეთეთ პირველი აი აქ უფრო დიდი ადგილი გვაქვს აბა გვაჩვენები ძინა რა საინტერესო ესე კი შეგვიძლია რომ ავით მართოთ ჩვენი თავი ასეთ დროს ნუ ჩვენ უნდა შევეცადოთ რომ ეცაც ადამიანს აქვს აი ეს ემოციონალური გულყრისკენ მიდრეკილება შესაძლებელია მან გააკეთოს ეს ასე ვთქვათ მანევრი მოდი ესე დავარქვათ რომ მათ შეიძლება თავიდან აგვარიდოს ჩვენ ეს სინკოპის მოვლენა მანევრირება ეს უჭიროს და მეც მიჭიროს ზადები. ხელი, ასე ვთქვათ, მტევანი, უნდა ჩავჭიდოთ ერთმანეთს, ჩვენივე ხელის ორივე მტევანი და რაც შეიძლება მაქსიმალური დაძაბვით, უნდა მოუჭიროთ ერთმანეთს. ანუ მაყურებელო, თუ კი განზიდვას ვაკეთებთ. და გაგივიდეთ, მოუჭიდეთ ხელები და ვეცადოთ უნდა თქოს. უნდა განვიზიდოთ და ამასაკეთებთ იმ დრომდე, სანამ ეს სიმპტომები არ გაგივლით. შეიძლება მე ამის ვარჯიშისთვისაც კარგია. გაგიმკრივებს. Ну, აი, დავალ ფუნქციური დატვირთვა აღმოაჩნდა სოფიკო. შანს არ უშვებს ხელი. მეორე რა? მეორე მოძრაობა. შესაძლებელია ფეხი ფეგზე, ანუ ქვედა კიდური გადავაჯვარედინოთ, აი ესე და რაც შეიძლება დავიჭიმოთ ბარძაკის კუნთები, მუცლის კუნთები. ესე იგი ამ დროს რა ხდება? ყურადღება გადაგაქვს. ამ დროს საჭირო არ არის, ეს მეორე ტიპის მომენტია. აა, ეს მეორე ტიპის. ეს მეორე. ხელი ამ დროს არ არის. ხელი როგორ მაქვს ამ დროს? ხელი ჩაუდაბრებია. ხელი ამას ხა სისხლმა ბიძინა. აი, ამას არ მოგვიმატა. და რომელ კუნთებზე გადამაქვს აქცენტი? აი, ძირითადად ჭიმავთ აი ბარძაკის. და რეალურად ყურადღებაც გადაგაქვს ამ დროს. ხო, ეს იმიტომ ამ დროს პანიკაში ვარდები, როცა ხვდები, რომ უძლური ხარ და ვეღარ აკონტროლებ ხო შენ თავს სიტუაციას. ეს არის თვით ვარჯიშის ორი მეთოდი, რომელიცაც შეიძლება ადამიანმა იგივე რიგში დგომის დროს შეიძლება გული მიგდოთ და ამით დაიხმაროს. ორი ძირითადი მეთოდი, რომლითაც შეიძლება თავიდან ავირიდოთ გულის წასვლა, ანუ ჩვენ გავაკეთოთ ის მაქსიმუმი, რაც შეიძლება თავიდან აგვარიდოს გულის წასვლა. შემდგომ ბლოკში